ზაზა შათირიშვილი განცხადებას ავრცელებს, რომელიც ბიძინა ივანიშვილის კრედიტ სუისთან დავას ეხება. შათირიშვილის თქმით, ბანკის მენეჯმენტმა ბიძინა ივანიშვილის ანგარიში ძარცვა 2008 წელს, მას შემდეგ დაიწყო, რაც საპრეზიდენტო არჩევნების ტოტალური გაყალბების გამო ივანიშვილის სააკაშვილს საბოლოოდ გაემიჯნა. ფილოსოფოსი ნაციონალური მოძრაობის დროს ბიზნესზე ზეწოლის შესახებაც წერს შათირიშვილი, ასევე ფსევდოელიტის შექმნაზე საუბრობს. Როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, 2008 წლამდე ბიძინა ივანიშვილი ქვეყანას და შესაბამისად მთავრობასაც გულუხვა დედგა მხარში. ის ყოველგვარი აფიშირების გარეშე ეხმარებოდა ჯარსა და პოლიციას, აფინანსებდა სკოლების რეაბილიტაციას და აღჭურვას, ხელფასებს უხდიდა საჯარო მოსამსახურეებს და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს სააკაშვილის რეჟიმი სრულიად თავხედურად საკუთარ თავზე იწერდა, რითაც რეჟიმი და მისი პატრონები კმაყოფილები იყვნენ და შესაბამისად ბიძინა ივანიშვილის შვეიცარიულ საბანკო ანგარიშს 2008 წლამდე არავითარი საფრთხე არ შექმნია. Credit Suisse's management was Bizina Ivanishvili's Angarish is Zartsva Orietas Rvatsilsano, Polot Mashemdeg Daizor at Sub-President Archevnebis Total Uri Gagalbebis Gamo, Ivanishvili Saakashuls, Sabulod Gaemichna. Tumsam Nishtolovania Kartulma businessman Garamoebidan Narasori Daskun Argamoitanos, Kolaskarga Daxos from Businesses Reketis Schema, Orietasot Tormets Lepshi, Sabulod Practiculat, Hvela Businessmes Mistra, Dresat Sturomelme Businessmes Imedi Oxrom, Spetsam Sakurebs Dam Mataginduras, Tanam Shovlovaze Mozers Hels Damit, Sakutar. Business გადაარჩენს ძალიან ცდება. Აგენტოკრატიის დაბრუნების შემთხვევაში ბიზნესის რეკეტის ცნობილი სქემა სრულად აღდგება და ის არავის დაინდობს თანამშრომლობაზე ხელის მომწერი ბიზნესმენების ჩათვლით. Ამის კარგი მაგალითია დღევანდელი უკრაინა, სადაც ბიზნესის რეკეტის სქემა თანდათანობით ისეთივე მასშტაბებს იძენს, როგორც მან საქართველოში 2004-12 წლებში შეიძინა. Ბიზნესის რეკეტის ეს სქემა თავის დროზე საქართველოში ამერიკელების მიერ იყო დალაგებული და სააკაშვილი და ადეიშვილი მას მხოლოდ აღასრულებდნენ. Ამერიკული სპეცსამსახურების ხედვის მიხედვით ქვეყანაში წარმატებული ადამიანი არ უნდა არსებობდეს. გამონაკლისია მათივე აგენტურა, თუმცა გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ისინი ბოლოს საკუთარ აგენტებსაც ძალიან უხეშად ექცევიან. თუ წარმატებული ადამიანი პატრიოტიცაა, ის უკვე სპეცსამსახურების მთავარი სამიზნე ხდება. Სწორედ ამიტომ ამოიჩემეს ამერიკულმა სპეცსამსახურებმა განსაკუთრებულად ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც წარმატებასთან ერთად პატრიოტიზმი მრავალ მილიარდიანი ქველმოქმედებითა და 2012 წელს სამშობლოსთვის თავგანწირვით დაამტკიცა. ყველას გვახსოვს, რომ პრეზიდენტობის დროს სააკაშვილი მომღერალსაც რეჟისორ და მსახიობსაც თავად არჩევდა. ესეც ამერიკული ხელწერაა, რომლის თანახმადაც საზოგადოებას არა რეალური ელიტა, არამედ მხოლოდ აგენტურით დაკომპლექტებული ფსევდოელიტა შეიძლება ჰყავდეს. ამ ხელწერით მოქმედებენ ამერიკელების საკუთარ ქვეყანაში, სადაც მსხვილი ბიზნესი საბანკო სექტორით დაწყებული და ჰოლივუდით დამთავრებული არსებითად რამდენიმე ოჯახს ეკუთვნის და მათგან იმართება. საზოგადოებისთვის ცნობილი ეგრეთ წოდებული წარმატებული ბიზნესმენებიც მათი ნახელავია. ასე შექმნეს მათ მაგალითად ჯორჯ სოროსიც, რომელიც კრიმინალში გამოიჭირეს და მსოფლიო მასშტაბით საკუთარი პოლიტიკური გავლენებისა და ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის გავრცელების სახით და ინსტრუმენტად აქციეს. Როგორც რამდენიმე წლის წინ ამერიკის ყოფილმა პრეზიდენტმა ჯიმი კარტერმა განაცხადა, ამერიკა აღარ არის დემოკრატია, არამედ ის იქცა ოლიგარქიად. ხშირად ხდება მილიარდერების განცხადებები საკუთარი შემოსავლების უდიდესი ნაწილის საქველმოქმედო ფონდებში გადარიცხვის შესახებ. ამ ფონდები და დახარჯული თანხები თვალით არავის უნახავს. მიზეზი მარტივია. სინამდვილეში ეს ფონდები ოლიგარქიულ ოჯახებს ეკუთვნის და მათი მეშვეობით ისინი მათ მიერ მართულ ბიზნესმენებს აიძულებენ საკუთარი მოგების უდიდესი ნაწილი სწორედ ამ ოლიგარქიული ოჯახების ჯიბეში გადაამისამართონ. ამერიკაში კულტურის სფეროს წარმომადგენლები უშუალოდ არიან ჩართული ოლიგარქიული ოჯახების მიერ შექმნილი ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის პროპაგანდაში. ჰოლივუდის მსახიობები ცერემონიულად ახდენენ საკუთარი შვილების LGBT ორიენტაციის აფიშირებას. დიდი ენთუზიაზმით უცლიან მათ სქეს, ბიჭებს აცმევენ გოგოს, ხოლო გოგოებს ბიჭის ტანსაცმელს და ასე შემდეგ. ვინც იდეოლოგიას უპირისპირდება, საზოგადოებიდან გასარიღად არის განწირული. ეს ბედი გაიზიარა 10 წლეულების წინ ჩარლი ჩაპლინმა, რომელსაც ამერიკიდან გადასახლებაც კი მოუწია და ანალოგიური ბედი გაიზიარა დღეს კანიე უესტმაც, რომელსაც ანტილიბერალური განწყობა არაპატიეს, სოციალური ქსელებიდან გააძევეს და თითქმის 2 მილიარდიანი ქონება უკვე ზუსტად 5ჯერ შეუმცირეს. ფსევდოლიბერალები განსაკუთრებული ჟინით ებრძვიან ოჯახის ინსტიტუტს და ქრისტიანობას და ცდილობენ შექმნან ზომბირებული საზოგადოება, რომელიც ოლდოს ჰაქსლისა და ჯორჯ ორუელის ნაწარმოებებში ახალ საოცარ სამყაროსა და 1984-ში ოჯახებისვე დაკვეთით არის დაწერილი. ამ პროცესის ლოგიკური გაგრძელება ანგლიკანურ ეკლესიაში წამოწყებული სერიოზული მსჯელობა იმ შესახებ, რომ ღმერთი გენდერულად ნეიტრალური ფორმით უნდა იქნეს მოხსენიებული და მათ შორის მამა უჩვენოც გენდერულად ნეიტრალური ფორმულირებით უნდა შეიცვალოს. ცნობილია, რომ ხანგრძლივი დროით ვერც ერთმა იმპერიამ მაკედონელის მიერ შექმნილი იმპერიით დაწყებული და საბჭოთა კავშირით დამთავრებული
დამთავრებული ვერ შეძლო არსებობა. თვითმყოფადობისკენ მიდრეკილი ერები და საზოგადოებები საბოლოოდ ყოველთვის უპირისპირდებიან იმპერიალიზმს და მის დამარცხებას ახერხებენ. ეს კარგად იციან ოჯახებმა და სწორედ ამიტომ მათი მთავარი საზრუნავი ერების, საზოგადოების და ადამიანების ყოველგვარი იდენტობის, მათ შორის ეროვნული, რელიგიური და სექსუალური იდენტობის წაშლაა. მათი მიზანია ადამიანები აქციონ ერთგვარ ბიოლოგიურ მასად, რომელიც უმარტივესად სამართავი და მანიპულირებადი იქნება.